ის ყველაზე ცხელი თემებისა და საინტერესო სიახლეების განხილვა კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ჟურნალისტ ლაშა გაბუნიას მუსიკალურ ток-შოუში სტუმრად ჰუმანოიდთან. მოგესალმებით ყველას. გადაცემა სტუმრად ჰუმანოიდი, მისი წამყვანი ლაშა გაბუნია, იგივე ჰუმანოიდი ინტერნეტში ადრე ასე მერქვა. Да, майнс დავტოვეთ ეს გადაცემის სათაურად. Моклет, че დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ეთნომუსიკოლოგი თეო ლომსაძე, რომელიც არის ამავე დროს ტრადიციული მრავალხმიანობის კვლევის ცენტრის სპეციალისტი. დიახ, მაგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Пирикит, რომ მადლობა, რომ გვეწვიეთ. დაიწყოთ იმითი, თუ უცებ რო განმარტოთ ეთნომუსიკოლოგობა რა დარგი არის, რა მეცნიერება არის, რო ჩვენს მსმენელს კარგად აუხსნათ. ძალიან კარგია რომ ეს კითხვა დასვით, იმიტომ რომ როგორც კი ვახსენებ ხოლმე ჩემ პროფესიას, რაღაცა გაურკვეველ მზერას ვიღებ, აი ეს რა შეიძლება იყოს. რაც პრინციპში კარგიც არის, იმიტომ რომ ინტრიგა ერთგვარი, მაგრამ ეთნომუსიკოლოგია რეალურად არის ტრადიციული მუსიკის შესახებ მეცნიერება. თუმცა ეს არ არის ფოლკლორისტიკა და ეს ორი დარგი საკმაოდ გამიჯნულია ერთმანეთისგან. თუ აღმოსავლეთ ევროპაში მაგალითად და პოსტსაბჭოთა სივრცეშიც ჩვენ ფოლკლორისტები ბად მოიხსენიებოდით სულ რამდენიმე წლის წინაც კი, დასავლეთში, დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში ტერმინი ეთნომუსიკოლოგია დიდი ხნის დამკვიდრებული იყო და რეალურად განსხვავებაც დიდი იყო ამ თავიდანვე ჩანასახშივე ამ ორ მეცნიერებას შორის ახალწოდებაში არ იყო მხოლოდ სხვაობა. ჩვენთან თქვათ აღმოსავლეთ ევროპაში ფოლკლორისტიკა მოიაზრებს ტრადიციული მუსიკის კვლევას, მაგრამ აქცენტით მუსიკალურ სტრუქტურაზე, მაგრამ ეთნომუსიკოლოგია ნიშნავს მუსიკის კვლევას კულტურაში. იქ არ არის დაკონკრეტებული, რომ ეს მუსიკა უნდა იყოს აუცილებლად ტრადიციული. თავარი არის, რომ კულტურის კონტექსტში ხდებოდეს ნებისმიერი ტიპის მუსიკის კვლევა. თავდაპირველად რეალურად ეს იყო ტრადიციული მუსიკის შესახებ მეცნიერება, მაგრამ ეს უახლესი მიდგომა არის, რომ შეგიძლია კლასიკური მუსიკაც იკვლიო, მაგრამ თუ გარკვეული კონტექსტი გაქვს, ნაჩვენები კვლევის ფარგლებში კულტურული კონტექსტი, როგორ ფუნქციონირებდა ესა თუ ის მუსიკა სიტყვაზე, ამ შემთხვევაში ეთნომუსიკოლოგი შეიძლება რომ დაგერქვას. ამ მხრივ ძალიან კარგი დარგია, რეალურად ყველაფერი შეიძლება მოიცვა. რაც შეეხება კულტურას, იმიტომ რომ მაგრამ კულტურასთან კავშირში კი აუცილებლად. კულტურაში მარტო ვთქვათ სიმღერა არ არის, ეთნოგრაფია არის, რა ვიცი. დიახ, დიახ. სოციოლოგია არის ძალიან ყველაზე მჭიდრო და ანთროპოლოგია დისციპლინებიდან ეთნომუსიკოლოგიასთან ყველაზე ახლომყოფი. და რეალურად ვფარავთ კიდეც ერთმანეთის კვლევებს. კვლევის მეთოდებს. ცოტა ხნის წინ მე მგონი, როგორც მახსოვს, აგირჩიეს ტრადიციული მუსიკის საერთაშორისო საბჭოში, ხო, საქართველოს წარმომადგენელი. დიახ. ხო, გილოცავ პირველ რიგში. დიდი მადლობა. ეს ორგანიზაცია რას აკეთებს, ესეც უცებ გაგვიმარტო. დიახ. ეს ორგანიზაცია რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტულია ჩვენ სფეროში. იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოადგენს საზოგადოებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეთნომუსიკოლოგებისა. და მიუხედავად იმისა, მე პირველი არ ვარ საქართველოს წარმომადგენლად, ბატონი იოსებ ჟორდანია იყო ჩემამდე და წლების განმავლობაში ქართულ კულტურას აცნობდა მათ. ეხლა ბატონმა სასონ გადაწყვიტა, რომ მოეცა შანსი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებისთვის, ეთნომუსიკოლოგებისთვის. ქავტორიუს კოწორწუმი არის ასევე ეთნომუსიკოლოგი, სწორედ ამ მრავალხმიანობის ცენტრის ხელმძღვანელი და ამ ორი ადამიანის უშუალო ინიციატივით მოხდა ჩემი კანდიდატურის წარდგენა. და რეალურად არის დიდი პასუხისმგებლობა, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, რაღაცა პრესტიჟული საზოგადოება, პასუხისმგებლობა იმაში მდგომარეობს, რომ მაქსიმალურად უნდა ეცადო ყველა მიმდინარე პროცესი, ასახო საქართველოში მიმდინარე პროცესები, ასახო ბიულეტენი იქნება თუ მათი კონფერენციები, შეხვედრები და ასე შემდეგ ნებისმიერ ფორმატში. და თავისთავად მათაც მიაწოდო ნებისმიერი ინფორმაცია, რაც კი დაჭირდებათ. ეს საზოგადოება არის ძალიან დიდი და უკვე რამდენიმე ადამიანი დამიკავშირდა, ვთქვათ, რაღაცა ინფორმაციისთვის და ასე შემდეგ. და კიდევ საინტერესოა ის, რომ ახლა ნოემბრის დასაწყისში იყო სიმპოზიუმი, ხო? ეს არის მრავალხმიანობის მეცხრე სიმპოზიუმი,
ეს ორ წელიწადში ერთხელ ტარდება, ხო ესეა? და რა ხდება ხოლმე ამ წელს? რამდენიმე დღე არის კი იქ აპარაკი მიდის, სხვადასხვა თემებს განიხილავთ, მაგრამ ამავე დროს არის საკონცერტო ნომრებიც არის, ხო? აი რას უკავშირდება საერთოდ ეს სიმპოზიუმი, რასთან დაკავშირებით ტარდება და რომელ ქვეყნებში ტარდება, თუ ჩვენთან არის ესეთი ტრადიცია, ვთქვა? Საერთოდ ზოგადად სიმპოზიუმი ეს პრინციპში კონფერენცია, უბრალოდ მასშტაბების თვალსაზრისით არ არის ისეთი მასშტაბური, როგორც თქვა, დასავლეთში ტარდება ეს კონფერენციები და ამიტომ სიმპოზიუმის სახელწოდებით შემოიფარგლენ თავიდანვე ორგანიზატორები. მე შევარდი ბოლო ალბათ 5-6 წელია სიმპოზიუმს და ეს არის ღონისძიება პირველ რიგში თავდაპირველი დატვირთვა ამ ღონისძიების არის კვლევა ტრადიციული მუსიკის განსაკუთრებით აქცენტით მრავალხმიან მუსიკაზე. სიმპოზიუმების დაარსება მნიშვნელოვან წილად განაპირობა UNESCO-ს მიერ ქართული ტრადიციული მრავალხმიანობის აღიარებამ 2001 წელს ეს მოხდა და ამავე პერიოდში დაარსდა სწორედ სიმპოზიუმები. როგორც აღნიშნეთ, არის კვლევითი კომპონენტის გარდა არის ასევე საკონცერტო ნაწილი და ყოველთვის ძალიან საინტერესო ჯგუფები არიან ხოლმე წარმოდგენილი იმ მხრივ, რომ ვცდილობთ ყველანაირად, რომ აქ იყოს ერთი მხრივ ქართველი ჯგუფები, მრავალხმიანობის შემსრულებელი, რეგიონული იქნება თუ ქალაქური და მეორე მხრივ იყვნენ უცხოელები, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა, როგორ ასრულებენ ქართულ მუსიკას. ამის ძალიან დიდი ტრადიცია არსებობს უკვე. ჯერ კიდევ ედი შერგარაყანიძის პერიოდში, ეს 80-იანი წლების ბოლოს მან დაარსა ბრიტანეთში ერთ-ერთი პირველი ქართული მუსიკის შემსრულებელი ანსამბლი, მასპინძელი, რომელიც დღემდე არსებობს და განაგრძობენ ჩვენთანაც ჩამოსვლას სტუმრად. და ამ მხრივაც ძალიან საინტერესოა, მაგრამ გარდა ქართული მრავალხმიანობისა ყოველთვის გვაქვს წარმოდგენილი რამდენიმე სხვადასხვა მრავალხმიანი კერა მთელი მსოფლიოდან. ამ მხრივაც ამის შესახებ ჩვენ ვილაპარაკებთ აუცილებლად, გავაგრძელებთ, ახლა რეკლამა იქნება და რეკლამის შემდეგ პირველი კომპოზიცია ჩვენი შემოთავაზებული, რომელიც თეო მოგვიტანა, ეს არის პატარა კახი და ანდრო სიმაშვილი, რომელიც მაყრულ შეგვისრულებენ კახურად. რეკლამა რადიო კომერსანტზე. 22 და 23 დეკემბერს თბილისის ოლიმპიურ სასახლეში საკალათბურთო სუპერლიგის მე-6 ტურის მატჩები გამართება. 22 დეკემბერი დელტა TSU Hyundai 16 საათი. 23 დეკემბერი კაქტუსი მგზავრები 16 საათი. უგულშემატკივრე ქართულ კალათბურთს. 21 დეკემბერს რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე წარმოგიდგენ სპექტაკლს 12 განრისხებული მამაკაცი. დამდგმელი რეჟისორი რობერტ ტურუა, რეჟისორ რევაზ ჩხაიძე. დასაწყისი 20 საათზე. ბილეთები იყიდება რუსთაველის თეატრის სალაროში და საიტზე ბილეთები ჯი. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ყოველ შაბათს 11 საათსა და 15 წუთზე რადიო კომერსანტის და გარემოს დაცვითი ინფორმაციის და განათლების ცენტრის რუბრიკა „მწვანე ბიზნესი“. პროფესიონალები რადიო კომერსანტის ეთერში, ბიზნესმენები და ექსპერტები ჟურნალისტის როლში. ყოველ სამუშაო დღეს 16 საათსა და 10 წუთზე. გადაცემა „პროფესიონალები“ FM 95.5-ზე. Oh.
ქართული და მსოფლიო შოუ-ბიზნესის ყველაზე ცხელი თემებისა და საინტერესო სიახლეების განხილვა კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ჟურნალისტ ლაშა გაბუნიას მუსიკალურ ტოკ-შოუში სტუმრად ჰუმანოიდთან. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი დღეს არის თეო ლომსაძე, ეთნომუსიკოლოგი. აი ძალიან საინტერესო შესრულება იყო ეს პატარა კახი. ვინ არიან რო გითხრათ ესენი? მე ჩავთვალე რაღაც საჭირო დრო ისეთ ჩანაწერი მომეტანა, სადაც თაობების განსხვავება იქნებოდა. ეხლა ამ ჩანაწერში ეს არის კახური ალილო, შემსრულებლები პატარა კახი, სწორედ კახელები არიან იქ მოქმედი ანსამბლია ეს, მაგრამ ახალგაზრდებით დაკომპლექტებული. და სოლისტებს რაც ეხება, გამოცდილი მოკახურები არიან და მათგან ანდრო სიმაშვილი მართლა ლეგენდად ითვლება, აი ყველაზე ცნობილი კახელი მომღერალი ახლა ამ წუთას. 90 წელს გადაცილებული მოხუცი, რომელიც დღემდე ასწავლის, რაღაც მასტერ კლასებს უტარებს ამ კახელ ახალგაზრდა მომღერლებს. და ანუ ამ მხრივ ძალიან უნიკალური ეს არის ჩანაწერი. თვითონ ტრადიციული მრავალხმევების სიმპოზიუმის ერთ-ერთ კონცერტზეა შესრულებული. და იმის კარგი დემონსტრირებაც არის, რომ აი სიმპოზიუმების ფარგლებში არა მხოლოდ ქალაქურ ანსამბლებს ეძლევა შესაძლებლობა, არამედ ვცდილობთ, რომ გამორჩეული რეგიონული ჯგუფები ჩამოვიყვანოთ ხოლმე. გამაინტერესებს. აი, რასაც უსმენდი ახლა, ხო, გამახსენდა ძველი ჩანაწერები, ჩვენ საუბრობდით სტუდიაში მაგაზეც, ძველი ჩანაწერები, რომელიც არის გაკომუნისტებამდე არის, ხო, შემორჩენილი რაღაცეები და იყო უფრო აი ისე ვიტყვი, კარგი გაგებით ველური შესრულება, ანუ კარგად, გემრიელად, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში ქართული სიმღერის, ხალხური სიმღერის უფრო გააკადემიურება მოხდა, მე მგონი რაღაც უფრო დაამშვიდეს რაღაცები, დააწყნარეს და შემდეგ აი ასეთი ამოძახილი, ვთქვათ, სრულის ნაკლებად გვხვდებოდა უკვე კომუნისტების პერიოდში. რეალურად, ან კარგი შანიშნა, რეალურად კომუნისტების პერიოდში ხდებოდა, კანტიკუმდად ისევ იყო შენარჩუნებული ესეთი ავთენტური, ასე ვთქვათ, შემსრულებლები, ვისაც ნაკლებად შეეხო ეს კომუნისტური კულტურული იდეოლოგია, მაგრამ მათაც გარკვეულ მათგანსაც უწევდათ მაინც თანამონაწილეობა ეს საკოლმეურნეო გუნდებში. თუმცა ახლა რომ გადავხედოთ არქივებს, უმრავლესობა, რა თქმა უნდა, მასალის არის სწორედ საბჭოთა პერიოდში ჩაწერილი, მაგრამ არის მართლა სიმღერის ოსტატებთან ჩაწერილი და არანაირი კვალი საბჭოთა მუსიკის თუ საბჭოთა შესრულების, ფოლკლორის შესრულების კვალი მათ ჩანაწერებს არ ეტყობა. მაგრამ პარალელურად ამ ყველაფრის, რა თქმა უნდა, ეს იყო რაღაცა მასობრივი საგუნდო შესრულების ტრადიცია, რაც დამკვიდრდა პრინციპში მთავარი თავისებურებები, რაც ქართულ ფოლკლორს აქვს. მაგ დროს აბსოლუტურად ნიველირებული იყო. აი ყველაზე მთავარი და ძირითადი არის ზედახმები არის ყოველთვის შესრულებული თითო ადამიანის მიერ, იმის გამო რომ იმპროვიზაციულობის საშუალება არ დაიკარგოს. და ეს იყო ყველაზე მთავარი რაღაც უგულებელ ყოფილი და ასრულებდა სიტყვაზე 10 ადამიანის ზედახმას, 10 შუახმას. ეს ვარიანტულობა, რაც ახასიათებდა ქართულ მუსიკას, აბსოლუტურად დაიკარგა სწორედ ამის გამო, რომ იმპროვიზაცია შეუძლებელი იყო, ვარიანტების წარმოქმნა შეუძლებელი იყო და ვარიანტი ყოველთვის იქმნებოდა შესრულების პროცესში და არ ხდებოდა მის წინასწარ დაწერა ან რაღაც ჩაწერა, ხა? და თუ ვთქვათ, არანაირი ვარიანტულობის საშუალება არ ეძლეოდა შემსრულებლებს, თავისთავად ეს სტანდარტიზებული ნიმუშები გაიყო შემორჩენილი, რაც სრულდებოდა დირიჟორის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობით, კი ბატონო. რაც ასევე ძალიან უცხო ელემენტია ხა ფოლკლორში, აბსოლუტურად არაბუნებრივიც. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერმა გარკვეული პერიოდი შეაფერხა. ანუ შეიძლება ვთქვათ ეგეთი რაღაცა, რომ ვთქვათ, ქართული სიმღერა თავისი შინაარსით უფრო ზოგად ისე ადვილი გამისახვედრი, უფრო ჯაზისკენ არის და კომუნისტების პერიოდში მოხდა გაკლასიკურება, ხო, სორი, დაახლოებით დირიჟორი და რაღაცა. აი გაკლასიკურებაც არ ვიცი რა მოხდა რეალურად კომუნისტების პერიოდში. გაკლასიკურება შეიძლება მხოლოდ იმ ხრი მოხდა, რომ აი დირიჟორის ინსტიტუტი შემოვიდა, ასევე ხალხურ საკრავთა ორკესტრები შემოვიდა, ეს ტენდენცია და ყველა რეგიონში იყო ესეთი ორკესტრები. რაღაც კოლმეურნეთა სიმღერები უკრავდნენ ეს ორკესტრები, ჩონგური, ბასჩონგური და კანდური რაღაცები რო იყო. კი, კი, მახსოვს. და ანუ იმ პერიოდში იქმნებოდა სიმღერები, რომელიც მუსიკალური თვალსაზრისით
აბსოლუტურად მსგავსი იდენტური არა, მაგრამ ძალიან მსგავსი ერთმანეთის. ეს რაღაცა საბჭოთა ჟღერადობა აქვს, მასობრივია. Да, ну текстები იცვლებოდა ძირითადად ამ ასე თუ ისე მსგავს ამაზე მუსიკალურ სტრუქტურაზე. თეო, რა რითი არის გამორჩეული ქართული პოლიფონია სხვა დანაიმტრო სოფლიოში ხო არის პოლიფონიური ქვეყნები კიდე ბევრი არის ხო? რა ვიცნობ ჩვენ ვთქვათ ყველაზე ავით მონათესავებს უძახით ვთქვათ იქ საფრანგეთის სამხრეთში კორსიკელები რო არიან ვთქვათ რა ვიცი რო ბულგარეთშიდაც არის ეს რაც პოლიფონია თავისებური ხო და ნუ აი რითი არის რითი ვართ გამორჩეულები ვთქვათ ამითი აი ამ თემსოფლიოში ვთქვათ აი რაღაც განსაკუთრებული რა არის ჩვენში მარგალიტი მოდი ესე ვთქვათ ძალიან ბევრი რამე გამაგვარჩევს ამ თვალსაზრისით მრავალხმიანობის კუთხით პირველ რიგში არის მრავალფეროვნება კი რეგიონული მრავალფეროვნება გვაქვს დიდი და ამას თუ გავითვალისწინებთ რა ტერიტორიულ სიმჭიდროვეს ასე ვთქვათ, ეს მართლა გასაოცარი ფაქტია. მრავალხმიანობის ბევრი ფორმა არის საქართველოში დაფიქსირებული, ძირითადი მრავალხმიანობის ძირითადი ფორმებიდან უმრავლესობა გვხვდება. მაგალითად, ბურდონული მრავალხმიანობა არის სწორედ ეს კახური მუსიკის მთავარი ატრიბუტი. და მაგალითად გურული პოლიფონია იმ კონტრასტული მრავალხმიანობის შედევრი არის მართლა და კომპლექსური მრავალხმიანობა პარალელური მაგალითად სვანური ეს ტერიტორიულ საკმაოდ ახლოს მყოფი რეგიონები წარმოადგენენ მთელ მსოფლიოში განსხვავებულ მრავალხმიანობის ფორმებს ამ ხრივაც გამორჩეულია გამორჩეულია ასევე იმ ხრივ რომ თუ გავითვალისწინებთ სამეზობლოს ტერიტორიულად სად ვართ, ძალიან უცნაურია როგორ მოხდა და მოხდა საერთოდ მრავალხმიანობის არსებობა აი ამ მონოდიურ ერთხმიანი კულტურების გარემოცვაში. ამ მხრივაც ძალიან გამორჩეულ მდგომარეობაში ვართ. და გარდა ამისა დღესდღეობით ძალიან ცოტა არის ტრადიციული კერა ისეთი მსოფლიოში, სადაც ბუნებრივად, ანუ სოფლად ჯერ კიდევ ასრულებენ ამ მუსიკას, როგორც ყოფის ჩვეულებრივ ნაწილს. საქართველოში ისევ გვაქვს მართალია ძალიან ცირე რაოდენობით არსებობს მსგავსი შემსრულებელი, მაგრამ ძირითადად რაღაცა 20-საოჯახო ტრადიციებში, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც დღემდე არის ეს ტრადიცია ცოცხალი და ამ ხრივაც გამოვირჩევით. ხო, მაგალითად, იგივე კორსიკული მუსიკას რო ახსენებთ, უფრო კახურს მაგონებს და თქვათ არანაირად არ გავს იგივე არც სვანურს, არც გურულს, ხო? ეს ძალიან საინტერესოა, კი, ეს ამ პარალელს ხშირად წავლებენ ხოლმე. და ნუ იგივე მელიზმატურია ეს მუსიკაც ბურდონული, ანუ გაბმული ბანი აქვს და ამ ხრივ ძალიან გავს, თუმცა რაღაც ჰარმონიულ სტრუქტურას თუ შევხედავთ, აბსოლუტურად განსხვავებული ჰარმონიებია და ну ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც რაც აბსოლუტურად ესეთია უცნაურია ქართული მრავალხმების შემთხვევაში და ალბათ ყველაზე მეტად გამორჩეულს ხდის არის მისი სირთულე და დახვეწილობა. იმიტომ რომ რაც ძალიან ბევრ ცნობილ მუსიკოს აღნიშნავს და გვიყვარს ხოლმე ციტატების მოყანა სტრავინსკი და სხვა ცნობილი კომპოზიტორების თუ მუსიკოსების როგორი აღფრთოვანებული ყოფილა ამ მუსიკით. და არის აბსოლუტურად არანაირად სუბიექტურები არ ვართ თუ ამას აღნიშნავთ, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია მთელ მსოფლიოში ეს დახვეწილი და რაღაცა საკომპოზიციო მართლა თითქოს რაღაცა საკომპოზიციო მეთოდებით შექმნილი მუსიკა. რეალურად ეს ხო არ არის კომპოზიტორების და კლასიკური განათლების მქონე ადამიანების კი, ნამდვილად არა. კი, მაგრამ თუ შევხედავთ სხვადასხვა მუსიკალურ ელემენტებს, აი ჰარმონიულ განვითარებას, თუ შევხედავთ მელოდიური სრულების განვითარებას და ასე შემდეგ, მართლა გასაოცარია როგორ მოხდა ეს ფოლკლორის სფეროში და ჩარჩოში. აი, გავხსენოთ თუნდაც ყარაჩოხლების მუსიკა და ასე შემდეგ ისიც კი გაპოლიფონიურ და მიუხედავად იმისა რომ თქვა ესე არის უფრო ირანული გავლენა ალბათ და სომხური მუსიკის გავლენა არ ძალიან საინტერესოა საერთოდ ზოგადად ირანული და სომხური მუსიკაც მაგრამ თბილისში მოხდა გაპოლიფონიურება აი ამ სიმღერების ხო ჩვენ პრინციპში ისტორიის მანძილზე ძალიან ბევრჯერ ბევრ სხვადასხვა ეტაპზე მოვახდინეთ ადაპტირება სხვადასხვა მუსიკალური კულტურის და მე იმის გამრავალხმიანობა მაგალითად ერთ-ერთი პირველი ასეთი არის იგივე საეკლესიო საგალობლები შემოსული ბიზანტიიდან ხომ
აბსოლუტურად მონოდიური ერთხმიანია. მე ის შეხლა შემოხლაც იყო თუ რაღაც. სხვა თ შორის საერთოდ მე 11 საუკუნე არის მაინც მიჩნეული ზუსტი დასტური იმის რომ რაღხმიანი მუსიკა ქონდა, სასულიერო მუსიკა. მაინც ეს არის მე-11 საუკუნის წყარო ივანე პეტრიცის, მაგრამ მანამდე არაერთ გზის არის ნახსენები, რომ რაღხმა დასრულებდნენ ქართველები. ძალიან საინტერესო არის აი ქრისტეშობამდელი წყაროები, ასე ვთქვათ, ძველი ისტორიკოსების. ქსენოფონტა იყო ასეთი, რომელიც აღნიშნავდა ძველი წელთაღრიცხვით პირველ 1000 წლეულში, რომ ქართველები ძალიან უცნაურ და უჩვეულო სიმღერებს ასრულებდნენ შრომის და ბრძოლის დროს. და ეს უცნაური, უჩვეულო იმ მომენტში, თუ გავითვალისწინებთ ქსენოფონტეს, ასე ვთქვათ, არეალს, თვალსაწიერს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი კულტურა უნახავს მას, უცნაური და უჩვეულო მხოლოდ თუ იქნებოდა მრავალხმიანო, ანუ რა შეიძლება და ყოფილიყო. უცნაურად შესრულება ხამ. მაგრამ ნუ ამის დასტური არ გვაქვს რომ ეს და მეც მრავალხმიანობა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ტრადიცია მე-11 საუკუნეში უკვე სამხმიანობის ფორმით, თავისი სახელწოდებებით, მზახრი, ჟირი, ბამი, ანუ ზედახმა, შუახმა, ბანი, ესეთი ჩამოყალიბებული, თუ იყო ამას რამდენიმე საუკუნე მაინც დაჭირდებოდა მანამდე, ხო, ესე უცებ ვერ მოხდებოდა. თუმცა ეკლესიაში ასე ადვილად ვერ შეაღწევდა ეს სამხმიანობა. დიახ. ხო, ეს ნამდვილად საერო მუსიკაში გამჯდარი ტრადიციის შედეგი იყო, რომ უბრალოდ სხვანაირად ვერც კი წარმოედგინათ, როგორ უნდა ეგალობათ. და პრინციპში ჰომოპოლიფონიკუსებს გვიწოდებს სამხრივ იზალიზემ ცოსკი, ეთნომუსიკოლოგი არის, წარმოშობით რუსი, მაგრამ ამერიკაში მოღვაწე. და ძალიან ესეთი ტერმინია, კარგი, ბევრმა აიტაცა. რეალურად გულისხმობს მრავალხმად მოაზროვნე და მომღერალ ხალხს. მაინც და მხოლოდ და მხოლოდ ქართველებს არ გულისხმობს, ანუ სხვა მრავალხმიან კერებსაც ეხება იგივე, მაგრამ ქართველების მაგალითზე წარმოადგინა სწორედ ეს თეორია, როდესაც პირველ წარმოადგინა. და თუ გავითვალისწინებთ თქვენ რაც აღნიშნეთ, აი აღმოსავლურ მონოდიურ კულტურებს, რაც შემოვიდა საქართველოში, იგივე აი დუდუკების ტრადიცია არა ჩვეულებრივი მაგალითი, რომ აბსოლუტურად ერთხმიანი ინსტრუმენტი შემოვიდა და უცბად გამრავალხმიანდა და დუდუკების ანსამბლად, ხო, სადაც სამი ხმა არის წარმოდგენილი, ხო? ეს ქართული მოვლენაა. და იგივე სადღაც მე-19 საუკუნეში როცა მოხდა საოპერო არიების გავრცელება და რაღაც გაპოპულარულდა ძალიან საოპერო არიები საქართველოში, ში უცბად გამრავალხმიანეს და ესე შეიქმნა თქვა აი ქალაქური მუსიკის დასალური შტო, ხა? ამ მხრივ პრინციპში გვებუნებრივება, ასე ვთქვა, რომ მრავალხმად ვთქვა რაღაცა მუსიკალური სიმღერა, ასე. და უცხოეთში რამდენი არის ქართული სიმღერის შემსრულებლები ხომ არ გაქვთ? აი ეს სტატისტიკური ინფორმაცია არა, მაგრამ ძალიან ბევრი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მრავალხმიანობის სიმპოზიუმებზე ჩამოდიოდნენ ეს 20 წლის განმავლობაში, ჩვენ ყოველთვის გვყავდა არაერთი ჯგუფი უცხოელების ქართული მრავალხმიანობის შემსრულებლები. გარდა ამათი ქართველებმა დაიწყეს ასევე წასვლა, თქვათ, სხვადასხვა ტურებზე, კი, ვორკშოპებზე სპეციალურად იწვევენ ქართველ ეთნომუსიკოლოგებს. Ну, ძალიან ისეთი პოპულარულია ეს ფორმა კომუნიკაციის. გარდა ამისა, უკვე მე აღვნიშნე, რომ სოფლად ჯერ კიდევ გვაქვს ცოცხალი ტრადიცია მრავალხმიანობის ფუნქციონირების და სწორედ იმ ოჯახებში ჩამოდიან უცხოელები და საქართველოში და აქვე სწავლობენ, აი ამ ბუნებრივ გარემოში სწავლობენ. ესეთი ტურები უკვე, ამ ტურების პრაქტიკა უკვე დიდი ხანია. აი ხო, ჩვენ კანადურ ტრიოს უნდა მოусმინოთ და იმიტომ ნელ-ნელა დავიწყეთ მაგაზე ლაპარაკი. ანუ ესენი ვინ არიან, ეს კანადელები? ტრიო არის, ხო, თან სამი? ტრიოა, ძალიან საინტერესო ტრიოა, იმ ხრივ რომ პატარა ბავშვი გაბრიელ მახარაშვილი არის ქართველი, мама ყავს ქართველი და დედა ყავს კანადელი. გაბრიელი არის ამ ტრიოში, არის მისი დედა კანადელი მომღერალია, ანდრია კუზმიჩი, და მარიო მორელო იტალიელი ეთნომუსიკოლოგი. მაგრამ რომ მოისმენთ იმდენად ბუნებრივ აჭერს და გამოთქმაც კი ისეთი კარგი აქვს, ეხა გაბონ მაგალითად ქართული არ იცის. აი ძალიან უჭირს რომ რაღაცა მომარტივეს წინადადება თქვას და ამიტომ ვერ დავაბრალებთ იმას რომ ის ქართულში ისეთი გამართულია. თან გურულად ახუჭუჭებენ როგორც. ძალიან კარგად უაქცენტოდ.
ძალიან კარგი და ახლა ჩვენ რეკლამა გვექნება, შემდეგ მოусმენთ ამ კანადურ ტრიოს, რომელიც შეასრულებს სიმღერას, რომელსაც ეწოდება დიდი ხნიდან გაგიცანი. Реклама Радио Коммерсант. Тбилисис дроит сахатло зумерული фасебия. ბაზის ბანკი გილოცავთ ახალ წელს და შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და სასარგებლო 2019 წელს. ჩემოტვირთ App Store-დან Radiola Tuner და უსმინე Radio Kommersants iPhone-ის აპლიკაციით. რეკლამა Radio Kommersants. ყოველ ორ შაბათს 19 საათსა და 10 წუთზე. გადაცემა სტარტაპი ქართულად თამთა გველესიანთან და სანდრო კანდელაკთან ერთად. გაიგეთ როგორ გაიაროთ გზა იდეიდან წარმატებულ სტარტაპამდე. სტარტაპი ქართულად რადიო კომერსანზე FM 95.5. ქართული და მსოფლიო შოუ-ბიზნესის ყველაზე ცხელი თემებისა და საინტერესო სიახლეების განხილვა კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ჟურნალისტ ლაშა გაბუნიას მუსიკალურ ток-შოუში სტუმრად ჰუმანოიდთან. დაგიბრუნდით თეოსთან ერთად, თეო ლომსაძეა ჩვენი სტუმარი, ეთნომუსიკოლოგი და ლაპარაკობთ, საუბრობთ ფოლკლორზეც, ეთნოლოგიაზეც და ყველაფერზეც, მე მგონი რა. ქართული ინსტრუმენტები, რაც არის ტრადიციული ინსტრუმენტები ზოგადად. შეგიძლიათ თქვა, რომელი მე ქართული ინსტრუმენტზე რომ ეს სუფთა ქართული წარმოშობა აქვს, იმიტომ რომ არის ხოლმე რაღაც დავები არის, რო თქვა იქ შეიძლება ნუ სალამური რო ნახეს ძველი უძველესი ეს გასაგებია, მაგრამ ნუ იქ იგივე დუდუკზე არის ხოლმე სომხები და ქართველები ვეჭიდავებით ერთმანეთს, ნუ ჭყალებში რო ჩართათ რო არა ჩვენია და რაღაცა არის სხვადასხვა ინსტრუმენტები კიდე, რომელზედაც არის თვალსაზრისი რო არის შემოსული ინსტრუმენტი. აი თუ არის რაღაცა ესეთი დადასტურებული რო სუფთა ქართული ინსტრუმენტია ეს. პრინციპში სალამური ამ შემთხვევაში მართლა უძველესი წყაროები გვაქვს ამის და თვითონ უძველესი სალამურიც დღემდე მოღწეული. მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ სალამური არის მხოლოდ საქართველოში გავრცელებული ამ ფორმით, თუნდაც ბევრგან არის ნამდვილად. და ამიტომ ძალიან რთულია ისაუბრო, მხოლოდ საქართველოში არსებობს და სხვაგან არსად იდენტური ინსტრუმენტი არ არსებობს, ამ კონტექსტში ძალიან რთულია საუბარი. მაგრამ აი მაგალითად ჩონგური და ფანდური ეს ნამდვილად ქართული ინსტრუმენტები როა, ამას წერილობითი წყაროებიც ადასტურებს, რომ საუკუნეების განმავლობაში მოიხსენიება ფანდური განსაკუთრებით, მოიხსენიება სხვადასხვა წყაროებში. გარდა ამისა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს თავდაპირველი სახე, ვთქვათ, ფანდურის იგივე განსხვავდება დღეს გავრცელებული
ფანდურებისგან და ეს მასიურად რაც არის გავრცელებული, რომელიც რაღაც მაჟორულ მინორულ წყობაზე არის გადაკეთებული. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ის თავდაპირველი ტრადიციული სახე, მაგრამ დიატონური კილოებზე იყო აწყობილი ეს ძველი ფანდური. ეს ისე პრაქტიკაში არის, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ტრადიციული მუსიკის შემსრულებელი ჯგუფების პრაქტიკაში. ხო, რაც შეეხება სხვა ინსტრუმენტებს, ხა იგივე გუდას ტვირი, ჭიბონი, ამისი ანალოგიური ინსტრუმენტი არსებობს, ხო, ჩვენ მონათესავე კი არა მეზობელ თურქეთშიც. ამიტომ ძართულია, შოტლანდიაში კი. ძართულია, რომ რაღაცა ილაპარაკო, რომ ეს მხოლოდ ჩვენ გვაქვს. მაგრამ დუდუკებს რაც ეხება, ეს ამაზე არ მგონია, რომ ვინმე დავაბდოთ, რომ ეს არის ქართული ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ანუ ამის წყაროები ძალიან ადვილად მოსაპოვებელია და თუ ისტორიულადაც გადავხედავთ, როგორ დამკვიდრდა საქართველოში ეს ინსტრუმენტი, ვიცით, რომ უბრალოდ იმპორტირებული ინსტრუმენტია. ეხა გაჩნია თვითონ წეღანაც აღნიშნა ამ ინსტრუმენტის განვითარებას. ახლა იმ სახით, რა სახითაც დამკვიდრდა საქართველოში, ეს უკვე ქართული მოვლენა, ანუ ქართული დუდუკია, შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ პირველ წყარო, რა თქმა უნდა, ეს ქართული არ ყოფილა. ასევე ჭიანური, ეს ხემიანი საკრავი და ჭუნირი მისი ანალოგი სვანეთიდან. ეს საკრავებიც ქართული საკრავებია, ანუ არ არის ასე ვთქვათ იმპორტირებული, მაგრამ მისი ანალოგიებიც არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში. ამ თვალსაზრისით, ესეთია ცოტა რთულია ილაპარაკო. მესმის, იმიტომ რომ პრინციპში მსოფლიოში მეგონა არსებობს ინსტრუმენტი, რომ ანალოგი არ ქონდეს სხვა კულტურაში. პრაქტიკულად, ნუ არ ვიცი, ფორტეპიანოს გარდა მეკორდი. კიდე სასულო ინსტრუმენტები იყოს, კიდე სხვა ისინი. აი, მაინტერესებს კიდე აი ოჯახური მუსიცირება, ვახსენეთ რამდენჯერმე. აი ესეთი ტრადიცია არსებობს საქართველოში, ქალაქშიდაც არის, სოფლადაც არის, როგორც აღნიშნე, ჩამოდიან უცხოელები, თქვათ, რაღაცეების სასწავლებლად ქართულ ოჯახებში, სოფლებში სწავლობენ. აი ესეთი ტრადიციები თუ არის, თქვათ, დასავლეთში, ან აღმოსავლეთში, თუნდაც იაპონიაში, რა ვიცი, თუ ოჯახური მუსიცირება თუ არსებობს კიდევ სხვაგან. რა თქმა უნდა, კი, ნამდვილად არსებობს ჩვენთან ეს ფორმა მუსიცირების ტრადიციული, ანუ სოდითგანვე არსებობდა, მაგრამ მაგალითად საბჭოთა პერიოდში და დღესაც პრინციპში აღმოჩნდა უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ გადაარჩინა ფაქტობრივად ფოლკლორი დაკარგვას. ამ ოჯახური მუსიცირების სფეროში გადმოინაცვლა საბჭოთა პერიოდში ბევრმა საგალობელმაც კი, იმიტომ რომ ის აღარ სრულდებოდა თქვათ აზრად და სუფრა არის ჩვენთვის ძალიან უნიკალური მოვლენა ამ კუთხითაც, რომ ფაქტობრივად ის ჟანრული მრავალფეროვნება სამწუხაროდ დაიკარგა, მაგრამ გასაგები მიზეზებისა გამო და სუფრულ სიმღერებში გადმოინაცვლა აი უზარმაზარმა რეპერტუარმა, რაც სწორედ აი ამ ოჯახური ტრადიციის ფარგლებში ხდებოდა, ოჯახური მუსიცირების ტრადიციის. და დიახ, არსებობს ანუ საოჯახო ანსამბლები ძალიან ცნობილია და ესეთი მიღებული ფორმატია დღემდე მუსიცირების, მაგრამ თქვათ ესეთ საზოგადოებებში სადაც ტომური და თემური სტრუქტურა არის, სოციალური სტრუქტურა დღემდე, თქვათ გულისხმობ აფრიკას და სხვა ტომებს, თქვათ მაგოგოს ტომებს. კი, აი ამ შემთხვევაში ეს უკვე თემის ფარგლებში არის გავრცობილი და არა თქვათ ოჯახის მხოლოდ. მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ის ძირითადი სახე და ფორმა, როგორც ფუნქციონირებს დღეს ამწუთას ფოლკლორი, იმიტომ რომ თქვათ ეს შრომის სიმღერები, სარიტუალო სიმღერები და სხვადასხვა ჟანრები სოციალური ფუნქციის აღარ არსებობიდან გამომდინარე უკვე გადმოდის საოჯახო მუსიცირების პრაქტიკაში. ანუ რო ახსენე, ხა სუფრა რო ახსენე და სუფრაზე შესრულებული სიმღერები, რომელმაც თქვათ შემოინახა მართლა ეს ფოლკლორი, შეგვიძლია თქვათ რომ გავრცელებული რაც იყო, რომ სუფრა აკადემიაა მართლა. ნამდვილად არის. ყოველ შემთხვევაში მუსიკალური აკადემია რომ ნამდვილად არის დღემდე. ხა, აი სოფლად ასე თუ ისე არის ეს ტრადიცია ისევ შენარჩუნებული. მასიურად არა სამწუხაროდ, მაგრამ თქვენი სამსახურში მე მგონი არის ძალიან ბევრი არქივო ჩანაწერი, ხო? დიახ. ჩემი მეგობარი სანდრო წკიტიშვილი, ჩვენი საერთო მეგობარი, ვიცი იმის გინდა რომ ძალიან ბევრი იდო ინტერნეტში ესეთი ეს ჩანაწერები ძველი თვილის ლილვაკებიდან აღებული, ხო? ხო და ხომ არაპირებთ თქვათ თქვენი ტრადიციული მრავალხმიანობის ცენტრი, აი შესწავლის ცენტრი ხო არაპირებს ამ
მატარებელზე გამოსცეს ეს რომელიმე მატარებელს ვთქვათ კომპაქტ დისკზე ან კასეტაზე ბოლო რა ვიცი. დიახ. საინტერესოა და იმიტომ ვთქვათ ბევრს საინტერესებს. დიახ. არქივების თვალსაზრისით საქართველოში რამდენიმე ისეთი მნიშვნელოვანი არქივია. სადაც ჩამონახული არის ფოლკლორი, ქართული ფოლკლორის ჩანაწერები და მათ შორის ტრადიციული მრავალხმების კვლევის ცენტრსაც აქვს თავისი არქივი გამომდინარე იქიდან, რომ ცენტრის დაარსებისთანავე ერთ-ერთ საქმიანობის სფეროც სწორედ აი საექსპედიციო მუშაობა დაისახეს. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ამ წლების განმავლობაში პარალელურ რეჟიმში ხდებოდა ამ მასალის გამოცემაც. თქვენ რა ახსენეთ ახლა თვლის გილვაკებზე ეს მასალა შენახული. ეს არის სწორედ ცენტრის პროექტი და გამოიცა ეს ჩანაწერები. გარდა ამისა ჩვენ გვაქვს აი მაგალითად წელს რაღაც ისეთი განსაკუთრებული წელი აი მხრივ, რომ სამი მნიშვნელოვანი ჩანაწერი კოლექციები გამოეცით. და გამოიცით რა კომპაქტ დისკებზე? კომპაქტ დისკებზე, დიახ. თავისი თანდართული გამოკვლევებით. კი, რაღაცა წიგნის ფორმატში, რომელსაც თანდართული აქვს დისკი. მაგალითად, პირველი არის ივეთ გრიმოტა საქართველო, 1967 წელს იყო ჩამოსული ეს ფრანგი ეთნომუსიკოლოგი და იმ პერიოდში გრიგოლ ჩხიკვაძე იყო ფოლკლორისტიკის მიმართულების ხელმძღვანელი კონსერვატორიაში და მის ექსპედიციებში მონაწილეობდა ივეთ გრიმოც. მთელი საქართველო მოიარა, ჩაიწერა უზარმაზარი მასალა 400-მდე სიმღერა და ეს ყველაფერი უკვე აი ამ ჩანაწერებში ჩვენ რაც გამოვეცით აისახა. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ხანძრის გამო დაზიანდა და დაიკარგა ფაქტობრივად ის მასალა. ქართულ მხარეს ეს აღარ ქონდა უკვე და რამდენიმე წლის წინ ქართველი ეთნომუსიკოლოგის ნინო რაზმაძის დამსახურებით ქალთან ივეთ გრიმოს დაუკავშირდით, აღმოჩნდა რომ ცოცხალი იყო, აღმოჩნდა რომ შენახული ქონდა ამ მასალის ეს მასალა მისი, ასე ვთქვათ, კოპიები და გადმოგვცა ყველაფერი. ნუ ეს გამოეცით წელს. ასევე მეორე ჩანაწერი, მეორე წიგნი რაც გამოეცით არის ქართული მუსიკა და ქართული მრავალხმიანობა დასავლეთ თურქეთში. პიტერ გოლდის ნაკვალევზე. პიტერ გოლდი არის ეთნომუსიკოლოგი და ანთროპოლოგი ამერიკიდან, რომელმაც 68 წელს იმოგზაურა საქართველოში და თურქეთის ტერიტორიაზე მცხოვრებ ქართველებისგან ჩაიწერა ძალიან უნიკალური მასალა. დღეს ყოველ შემთხვევაში რომ არა პიტერის ჩანაწერები, ეს 50 წლის წინ გაკეთებული ჩანაწერები, ჩვენ დავკარგავდით ძალიან მნიშვნელოვან ნიმუშს. საერთოდ აღარ არის პრაქტიკაში ეს გარკვეული ნაწილი ამ სიმღერების რაც ჩაიწერა და დასაკრავების. ეს მესამე უკვე რაც ახლა გამოვეცით, სულ რაღაცა ერთი კვირა, ეს არის ქისტების ტრადიციული მუსიკა და ჩვენ ქონდა ექსპედიცია 2013-ში კი. და იმ პერიოდის მასალებია ფაქტობრივად შესული. ასე რომ რაღაცა ვცდილობთ. ეხა ეს ყველაფერი რამდენად სწრაფ რეჟიმში არის ხოლმე თქვათ განთავსებული ინტერნეტში ეს სხვა საკითხი. კიდე უფრო შემატევადია პარალელურ რეჟიმში, როცა გამოცემებზე მუშაობ. მაგრამ ესეც ნელ-ნელა ხდება. მაგალითად, ჩვენ Facebook გვერდი გვაქვს, SoundCloud-ზე გვაქვს ჩანაწერები ატურთული, ძირითადად ეს სიმპოზიუმების, კონცერტების მასალა, YouTube-ზე და ასე შემდეგ. ძალიან კარგი. გადავიდეთ პირად შემოქმედებაზე, იმიტომ რომ მუსიკოსიც ხარ ამავე დროს, მომღერალი კანუდოსში. კანუდოსში. ჯგუფი კანუდოსი, რომელიც გორში დაარსდა და ძალიან საინტერესო და კარგი ალბომი გამოუშვა წელს. ვისი ამონეთ ფრიად შემიძლია ვთქვა და აი ამ ჯგუფში როგორ აღმოჩნდი, აი მას შესახებ მოგვიყევი. კანუდოსი ჩემთვისაც ისევე როგორც გორელების, დარჩენი გორელებისთვის რაღაცა განსაკუთრებული ჯგუფი იყო და ჯგუფი პრინციპში ძალიან ისეთ სახელწოდებაა რაღაცა. სიმბოლურად უწოდოთ ჯგუფი, იმიტომ რომ რეალურად ეს არიან ადამიანები, კანტოსის წევრები, რომლებმაც სულ სხვა სივრცე შექმნეს გორში. ცოცხალი მუსიკის მესამე სივრცე ქვია. მესამე სივრცე. ცოცხალი მუსიკის კეთების თვალსაზრისით. და რა თქმა უნდა, მეც დიდი გულშემატკივარი ვიყავი ამ ჯგუფის. ჩემი ძმა უკრავდა საქსაფონზე და ფლეიტაზე, თორნიკე. და ყავდათ მათ არჩეული ვოკალისტი, რომელიც სხვა შორის მის სახელს თეონა იყო. რომელიც რაღაც გარკვეული მიზეზების და გამო აღარ აგრძელებდა ჯგუფში მოღვაწეობას და 2011 წელს სხვა შორის ის მოხდა, თითქმის 10 წელია უკვე იქ ვარ.
2011 წელს ძალიან ისე შემთხვევით ჩემო ძმა მოისმინა მე და ჩემი მეგობარი როგორ ვიმპროვიზირებდით. ანუ მე ვიდექით უბრალოდ ღეროდი რაღაც ჯაზს რომელიღაც სტანდარტს და იმპროვიზაციას ვაკეთებდი და ჩემი მეგობარი უკრავდა და ეძებდნენ ვოკალისტს და ისეთი უცნაური იყო, იმიტომ რომ ყოველას მეგობარი ვიყავი კანდოსის წევრებიდან, ძალიან ახლობელი, მაგრამ ისე კარგად ვმალავდი ამას რომ ღეროდი. რაღაც არც უფრო ხა არც ვფიქრიოთ. და ნუ ესე დავიწყეთ თანამშრომლობა და ჩემთვის აი დღემდე რაღაცა განსაკუთრებულია ეს ჯგუფი მხრივ, რომ ძალიან დიდი შემოქმედებითი თავისუფლება გვაქვს ყოველას. ძირითადად ნიკო წერს, ნიკო ღვინიაშვილი წერს კომპოზიციებს, მაგრამ ყოველთვის გვაძლევს უზარმაზარ თავისუფლებას იმ მხრივ, რომ რაც ჩვენ როგორც გვინდა რომ ინტერპრეტაციას საშუალებას. ამ თვალსაზრისით ესეთია გამორჩეული ჯგუფია. საკუთარ მუსიკას არ ხვნი? Ну, რაღაცები ესე მაქვს, მეც შემომეწერა, მაგრამ ჯერჯერობით არ ვფიქრობ, რომ იმდენად კარგია, რომ თქვა იმედია, ოდესმე მოусმენთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწაროთ. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ვეტყვით, რომ თეოლოფსაძე იყო დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ეთნომუსიკოლოგი. მოკლედ, წინას არ გილოცავ ახალ წელს საუკეთესო სურვილებით. დიდი მადლობა ასევე. და ბოლოს მადლობა და ბოლოს მოусმენთ კანოდოსის კომპოზიციას, რომელსაც ჰქვია მუსიკის ალერსი, თეო ასრულებს, ვოკალისტი არის. კარგად, ნახვამდის. ქართული და მსოფლიო შოუ ბიზნესის ყველაზე ცხელი თემებისა და საინტერესო სიახლეების განხილვა კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. ჟურნალისტ ლაშა გაბუნ